გამარჯობა, მე Citizen Central Park-ის გაყიდვობის მენეჯერი ხატია კორკელია ვარ და მინდა პროექტის მიმდინარე სტატუსი გაგაცნო. D ბლოკში რკინაბეტონის კარკასი დასრულებულია. მიმდინარეობს გარე პერიმეტრული კედრების სამუშაოები და შიდა ტიხრების ამოყვანა. რაც შეეხება C ბლოკს, აქ მიმდინარეობს მეშვიდე სართულის კოლონების მოწყობა, ხოლო B ბლოკში მეხუთე სართულის ფილის სამუშაოები. და ბოლოს A ბლოკში დასრულდა მეოთხე სართულის ფილის მოწყობა. პროექტში საცხოვრებელი ბლოკებისა და ეზოს სამუშაოები 2026 წლის დეკემბერში დასრულდება. შეგახსენებთ, რომ პროექტში არსებული ბინების თითქმის 70% გაყიდულია, დარჩენილ ბინებზე კი მომხმარებლებზე მორგებული გადახდის პირობები მოქმედებს. პირველადი შენატანის გარეშე გადაანაწილეთ ბინის ღირებულების 50% პროექტის დასრულებამდე, ხოლო დარჩენილი 50% პროექტის დასრულების შემდეგ.